მადლობა პირველ რიგში რომ მოხვედით და დაინტერესდით ჩვენი ლექციის თემით. ჩვენი ლექციის თემა, როგორც იცით, არის როგორ მოუყვეთ ამბავი, ხო? სამ უშუალოდ გადავიდოდე სალექციო თემაზე, მინდა რომ რამდენიმე რაღაცა რომ ცხადი იყოს, ასე ვთქვათ, რასაც ვილაპარაკებ, რა მნიშვნელობის შეიძლება იყოს თქვენთვის. პირველ რიგში გეტყვით, რომ მე არ ვარ აკადემიური სფეროს წარმომადგენელი. მასერალი მუსიკოსი, სცენარისტი და კოპირაიტერი. აქედან გამომდინარე, ყველაფერი, რასაც გეტყვით, არ არის რაღაცა ნასწავლი წიგნებიდან, ან არ შეიძლება ქონდეს მას უდავო ჭეშმარიტების მნიშვნელობა. ერთადერთი, რაც მე დღეს შემიძლია გავაკეთო, არის ის, რომ საკუთარი გამოცდილებიდან რაღაცები მოგიყვეთ, იმ კითხვებზე ჩემს მიერ მოძებნილი პასუხები მოგიყვეთ, რომელიც ბუნებრივად მე მაინტერესებს, იმიტომ რომ ამ სფეროში ვსაქმიანო. აქედან გამომდინარე, ჩემი თხოვნა იქნება, რომ ყველაფერი, რასაც გეტყვით, არ მიიღოთ ესე როგორც რაღაც უეჭველი ჭეშმარიტება, რომელიც რაღაცა დადასტურებულია და ასე შემდეგ, პირიქით შეხედეთ კრიტიკულად, თუ ბევრ კითხვას დამისვავთ, უფრო ეს მეც დამეხმარება, რომ რაღაცები შეიძლება აღმოვაჩინო მე თვითონ, რაც გილაპარაკეთ იმაში, რაღაცები მცდარია. მაგრამ ნუ რა ვიცი, იმედი მე მაქვს, რომ ის, რასაც მოუყვები დღეს, მაინც ასე თუ ისე შეიძლება იყოს თქვენთვის გამოყენებადი. როდესაც ვლაპარაკობთ თემაზე, როგორ მოუყვეთ ამბავი, ჩემთვის არის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გავიგოთ საერთოდ რატო რა არის ამბავი, ხო, რას ვეძახით ამბავს და რატო არის ეს ამბავი მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაში სიტყვა ამბავს მე ვიყენებ ძალიან ფართო მნიშვნელობით. ფართო მნიშვნელობით იმ გაგებით, რომ ამ ცნებას არ ვავიწროვებ მაინც და მაინც რაღაც კონკრეტულ ისტორიამდე, ხო, როგორც ვთქვათ, წიგნში უყვებით ამბავს, ან რაც ვთქვათ, კონკრეტულ ადამიანის ცხოვრებას, რაც კონკრეტულ მონაკვეთის მოყოლაზე არ ვავიწროვებთ, ანუ პირიქით ამბავს, მე მინდა რომ ეს ამბავი გავიგოთ ძალიან ფართო მნიშვნელობით. ფართო მნიშვნელობით, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ თემაზე, ხა ვთქვათ, შეიძლება ბევრნაირ ჭრილში ვისაუბროთ, ხო? თუ თქვათ, ეხა ჩვენ გვექნებოდა მასტერ კლასი წერის, აბსოლუტურად სხვა მხრიდან წავიდოდით. მაგრამ ვინაიდან მე არ ვიცი თქვენი ინტერესები, მე არ ვიცი თქვენ თქვათ მომავალში რას გადაწყვეტთ და ასე შემდეგ, ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ამბავზე ვილაპარაკო ფართო ჭრილში, რომ იყოს ეს ბევრი სხვა ვერსიისთვის შეიძლება იყოს გამოყენებული. როდესაც როდესაც ამ შინაარსზე ვსაუბრობ, ბუნებრივად ეს ამბავი მოიცავს ამბის თხრობას ბევრი სხვადასხვა მეთოდით. თქვათ, ეს შეიძლება იყოს ვიზუალური ხელოვნება, შეიძლება იყოს ლიტერატურა, შეიძლება იყოს რავი ჟურნალისტური ამბავი, შეიძლება იყოს ცეკვით მოთხრობილი ამბავი, ან მუსიკით მოთხრობილი ამბავი. ჩემი მიზანი არის დაგანახოთ, რომ დაგეხმაროთ ყოველ შემთხვევაში ამის დანახვაში, რომ ამბავი არის ყველაფერში, მაშინაც კი, როდესაც ის არ არის პირდაპირ ასე ვერბალურად მოთხრობილი. და ამბავი მართლაც არის ფოტოშიც, ნახატშიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მრავალი ფორმით შეიძლება იყოს მოყოლილი ეს ამბავი. თუმცა ბუნებრივია, ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ჩემთვის უფრო ახლობელი ან ნაცნობია, რაშიც მიმუშავია, ან მუსიკა და ლიტერატურა. ამიტომ მეტი მაგალითები შეიძლება აქედან მოვიყვანო. თუმცა საწყის ეტაპზე, რაკი ვსაუბრობთ იმაზე, თუ რა არის ამბავი და რატო არის ეს მნიშვნელოვანი, უნდა დავიწყოთ სულ თავიდან, როდის ჩნდება, ხო, პირველი ამბები. ამის გასაგებად მნიშვნელოვანია გავიგოთ ასევე, როგორ მუშაობს ამბავი ჩვენს აღქმაში, ხო? ჩვენი ცნობიერება აღმოჩნდა, რომ არის ასეთ მოწყობილი, რომ ჩვენ აღვიქვამთ მოვლენებს მიზეზ შედეგობრივად. თუმცა ცხოვრობთ სამყაროში, სადაც ეს მიზეზ შედეგობრიობა ყოველთვის ესეთი სწორხაზოვანი არ არის, როგორც ადამიანები აღვიქვავთ ჩვენ ცნობიერებაში. ანუ ძალიან ბევრი ხდომილება უბრალოდ ხდება და ყველაფერს, ან ყველა, და რაც თავარია, ეს ამბები არ ხდება სამყაროში მაინც და მაინც დროში ესე თანმიმდევრულად, რომ ჯერ ეს მოხდა და მერე ეს მოხდა, არამედ რაღაც ამბები ხდება უბრალოდ პარალელურად. თუმცა ჩვენი კაცობრიობის ისტორიაზე დაკვირვება აღმოგვაჩენინებს, რომ ჩვენ არ შეგვიძლია გვიჭირს ყოველ შემთხვევაში აღვიქვათ ეს პროცესები ესე, და ავტომატურად, როდესაც რაღაცის გააზრებას ვცდილობთ, ამბებს ვალაგებთ ქრონოლოგიის მიხედვით. ნუ ჯერ იყო ეს და აქედან გამომდინარე მოხდა ეს. მაგრამ ყოველთვის ეს ასე არ არის.
აქედან გამომდინარე იძენს მნიშვნელობას ის, რომ თუ გვინდა რომ ჩვენ რაღაც სხვა ადამიანს გავაგებინოთ, ზუსტად ეს ფორმა გამოვიყენოთ. ანუ ჩვენი ამბავი რაღაცა საზღვრებში მოვაქციოთ, რომ ის იყოს ახმადი და გასაგები სხვა ადამიანისთვის. წარმოიდგინეთ, რომ ესეთ მარტივ რაღაცა რო წარმოვიდგინოთ, რომ თქვენ თავზე ცდილობთ მოუყვეთ სხვა ადამიანს, ხო? თქვენ ხარ დაიწყებთ თქვენი მეხსიერებაში ამოქექვას ყველაფრის, რაც გახსოვთ თქვენი ცხოვრებიდან და მე ამას ხო არ მიაყრით ადამიანს. მე თუ სინამდვილეში ესე წარმოიდგენთ თქვენ ამბავს ძალიან ფართო კუთხით, თქვენ მოგიწევთ რომ განსაზღვროთ საიდან დაიწყოთ, ხო, თქვენი ამბის მოყოლა. მაგალითად, სინამდვილეში რო შევხედოთ ის თუ ვინ ხართ დღეს, რას წარმოადგენთ, ანუ ის რისი თქმაც გინდათ სხვა ადამიანისთვის, ამ წერტილამდე რომ მოსულიყავით, თქვენ შეიძლება ამბის თხრობა დაიწყოთ, რავი, თქვენი ბაბუის ისტორიიდან, იმიტომ რომ ეს ისტორია თქვენს პიროვნებაზე მოქმედებს. მაგრამ ამას ხო უბრალოდ არავინ არ მოგისმენთ, ერთი, და მეორე შეიძლება ამ თხრობას საერთოდ დაიკარგოთ. თუმცა ერთი რამე არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ინსტინქტი, რომ ჩვენ შესახებ ამბავი გავუზიაროთ სხვას, არ არის თანამედროვე მოვლენა. ანუ არ უკავშირდება მაინც და მაინც წერის გამოგონებას, როდესაც ადამიანებმა დაიწყეს საკუთარი ამბების თხრობა წერილობითი ფორმით. ეს აიწყო ბევრად უფრო ადრე. ბევრად უფრო ადრე, მაშინ, როდესაც ადამიანმა პირველად აიღო და გამოქვაბულის კედელზე, სადაც ცხოვრობდა, დახატა ნახატი. Ну, ერთ-ერთი ესე ცნობილი ნახატი ვიცით, რომ არის მამონტებზე ნადირობის ამსახველი, ეს რა ქვია, ვიზუალური მასალა. და სინამდვილეში ამ ვიზუალურ მასალას რო ვუყურებთ, ჩვენ ვხედავთ რაღაც ამბავს, ხო, რომ ადამიანები დასდებენ მამონტს და რაღაც. ეს ინსტინქტი, რომელმაც აი პირველ ადამიანებს პირველად საკუთარი ამბავი ამ ფორმით მოათხრობინა ჯერ კიდევ ენის გამოგონებამდე, არსად არ წასულა და ჩვენში არ, რადგან ჩვენი ცნობიერების მოტორიკა, ჩვენი ცნობიერება მუშაობს ასე, მას შეუძლია გაიგოს რაღაც მოვლენა, როდესაც ის არის მიზეზ შედეგობრივად და ქრონოლოგიურად მოთხრობილი. ეს ინსტინქტი მუშაობს ბევრ სხვადასხვა სივრცეში და განაპირობებს ხოლმე ძალიან ბევრ რამეს. ახლა მე ვეცდები, რომ ეს ბევრი სხვადასხვა ჭრილიდან დავინახოთ. აქედან გამომდინარეობს კიდევ ერთი რამ, რომ ამბის თხრობის ტექნიკას აქვს თავისებურებები. მაგალითად, თუ ჩვენ ვილაპარაკებთ ლიტერატურაზე, როგორ ყვება ლიტერატურაში როგორ ხდება ამბის თხრობა, მას ექნება რაღაც თავისებურებები, რომელიც არ ექნება ფოტოგრაფიას, მაგალითად არ ექნება მუსიკას, არ ექნება ცეკვას. მაგრამ ყველა ხელოვნების დარგში ამბის თხრობა გულისხმობს რაღაცა საერთო მახასიათებლების გამოყენებას. ანუ რაღაცა საერთო მექანიზმი არსებობს იმ გამოქვაბულზე დახატულ ნახატს, თქვათ გილგამეშის ეპოსსა და რავი თანამედროვე ბულვარულ რომანს შორის, რომელიც იკითხება. ამიტომ ჩვენი მიზანი და მითუმეტეს ეს ძალიან დიდი თემაა და ხა ამ ლექციაში შეუძლებელია რომ ყველა ნიუანსი ჩავატიოთ. ჩემი მიზანი არის რომ რაღაცა ვისაუბროთ აი ამ ძირითად მექანიზმებზე და მახასიათებლებზე, რომელიც შეიძლება თქვენი ცხოვრების განმავლობაში რა ბევრი სხვადასხვა მიმართულებით გამოიყენოთ. პირველად ამ ყველაფერზე ფიქრი დავიწყე მაშინ, როდესაც შემთხვევით აღმოჩნდი სარეკლამო ინდუსტრიაში და აღმოვაჩინე, რომ მაგალითად ბრენდის შექმნის დროს ბრენდს ისევე ქმნი, როგორც წერალი ქმნის პერსონას. ანუ რას აკეთებ, რა სამუშაოს ასრულებ, ხო? შენ ფიქრობ, რა უნდა ერქვას ამ ბრენდს? როგორი რამდენი წლისა? როგორც მთხრობელი, ვთქვათ, რა ამბავს გვიყვება თავის თავზე რა. რამდენი წლისა? რა ფერი აქვს? რა შინაარსი აქვს? რა არის მისი ამბავი? მარტივად რო ვთქვათ, და მე ამას თუ უფრო ღრმად რო გავყევი, აღმოვაჩინე, რომ ჩვენ თანამედროვე სამყაროში ვცხოვრობთ ესეთ სამყაროში, სადაც იწარმოება ძალიან ბევრი ამბავი და სინამდვილეში ჩვენ პროდუქტებს კი არ ყიდულობთ, ყიდულობთ ამბებს. ეს იყო სარეკლამო ინდუსტრიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და რევოლუციური აღმოჩენა. აღმოჩენა, რომ ადამიანები თურმე რაღაცა კონკრეტულ პროდუქტებს კი არ ყიდულობენ, ან კონკურენცია მაინც და მაინც მაგაში კი არ არის, ვინ უფრო მაგარ წვენს გააკეთებს პირობითად. არამედ იმაშია ამ წვენის შესახებ, ვინ უფრო მაგარ ამბავს მოყვება, ვინ უფრო საინტერესო ამბავს მოყვება, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ადამიანები ამბებს ყიდულობენ. აი მარტივი მაგალითი რომ ავიღოთ, მაგალითად თქვენ შეიძლება იცით, რომ
სახში თქვენთან გაცილებთ, რომ ჯანმრთელ, ჯანსაღ, გემრიელ წვენებს აკეთებენ, მაგრამ თქვენ მაინც ხიდულობთ, რა ვიცი, დაგაზულ მავნე სასმელებს, რომელიც ფართოდაა რეკლამირებული. და ამისი მახასიათებელი რა არის, ხო, რომ ერთი არის, რომ ბებო მწვენი გააკეთა, მეორე არის, რომ ჩვენ საუბრობთ რაც ისეთ მსოფლიო ბრენდზე, როგორც არის კოკა-კოლა და ამ კოკა-კოლის უკან არის მთელი ისტორია, თქვა. კიდევ უფრო მარტივი შედარება რო გავაკეთოთ, წარმოიდგინეთ ესეთი რაღაც, რომ თქვენ გინდათ ტელეფონის ყიდვა. მაგრამ პირველი რა მოგდით თავში, ანუ ადამიანის ბუნებრივი ინსტინქტი ასევე რო იყიდოს მაგალითად იაფად და რაც შეიძლება იაფი და რაც შეიძლება ხარისხიანი, ხო? ამისთვის თქვენ შეიძლება მიაკითხოთ ტელეფონების მაღაზიას და ნახოთ ძალიან ბევრი ბრენდი. მაგრამ თუკი არჩევანი დგას, თქვათ, იყიდოთ ჩინური Xiaomi თუ იყიდოთ, თქვათ, Apple და თქვენ ამის შესაძლებლობა გაქვთ, აუცილებლად აკეთებთ არჩევანს Apple-ზე. არა იმიტომ, რომ ეს Apple ობიექტურად ჯობია რამეს, არამედ იმიტომ, რომ ამ Apple-ში თქვენ ხედავთ ამბავს, თქვენ ხედავთ ისტორიას, რომელიც დაკავშირებულია Steve Jobs-ის ისტორიასთან, მერე მის რაღაც ცნობილ ლექციასთან თავისი ცხოვრების შესახებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეხა წარმოიდგინეთ ესეთი რამე, რომ ის რაც მუშაობს ბრენდების შემთხვევაში, მუშაობს ადამიანების შემთხვევაშიც. ამაზე დაფიქრება ჩემის ხრივ დავიწყე ძალიან ადრე და ვერ ხსნიდი ამ მოვლენას და მოგიყვებით რა მოვლენას ვერ ხსნიდი. მაგალითად უნივერსიტეტში, როდესაც ვსწავლობდი, ერთხელ ერთმა ლექტორმა მომაძახა, რომ რომ წვანე კიტრივითო რა, ანუ შენზე კარგათო ბევრნიო სწავლობენო, მაგრამ ყველა ლაპარაკობს, რომ შენ ყველაზე კარგად სწავლობ. რო დავფიქრდი, ეს იყო აბსოლუტურად სწორი და მართალი შეფასება, იმიტომ რომ მე არასოდეს არ ყოფილვარ რაღაც, როგორ თქვა, წესიერი მოსწავლე ან სტუდენტი ამ სიტყვის ფართო გაგებით, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცა ჩემი გადახრები მქონდა აკეთიქით. მაგრამ ამის მიუხედავად არსებობდა ჩემზე რაღაც წარმოდგენა, რომლის თანახმადაც მე ვიყავი სხვებზე ჭკვიანი. უარეს გეტყვით, მაგალითად მე გამახსენდა ეგ ფაქტიც, სკოლაში ერთხელ მასწავლებელი, რომელიც მაყოლებდა ორიანს, ან ყველას დაბალ შეფასებას, მეუბნებოდა, რომ მე შენ ახლა ორიანს გიწერ, მაგრამ შენ ძალიან ჭკვიანი ბიჭი ხარ. და მე დავფიქრე, რანაირად ვარ ერთდროულად ძალიან ჭკვიანი და თან ორებზე ოროსანი. მაგრამ ჩვეულებრივი ოროსანი, არაფერს არ სწავლობ, მაგრამ მაინც ჭკვიანი ვარ. რანაირად ხდება თქოს? Ну, ამაზე რა თქმა უნდა, ხა ბევრი აღარ მიფიქრა, მაგრამ მერე და მერე, როდესაც აი ამ ამბების თხრობის ტექნიკებზე ძალიან ბევრს ფიქრობდი, აღმოვაჩინე, რომ ძალიან ინსტინქტურად მე ვახერხებდი, რომ ჩემი თავის შესახებ მეწარმოებინა რაღაცა ამბები, რომელიც საერთოდ არ იყო მართალი. მაგალითად, მე ვქმნიდი ჩემი თავის შესახებ წარმოდგენას, რომ მე მიყვარს მხატვრული ლიტერატურა, ბევრს კითხულობ. ვინაიდან არსებობს სტერეოტიპი, რომ ადამიანი, რომელიც ბევრს კითხულობს, არის ჭკვიანი, აქედან გამომდინარე, მასწავლებლები თვლიდნენ, რომ მე ვიყავი ზარმაცი და ოროსანი, მაგრამ ჭკვიანი. ანუ ეს იყო ძალიან უცნაური რა. საბოლოო ჯამში, როდესაც დაუფიქრდი და რაღაცებს გადავხედე, თქვათ, იგივე ცნობილი არტისტების ცხოვრებას, ხო? აღმოვაჩინე, რომ ეს არტისტები გარდა იმისა, რომ ქმნიდნენ რაღაც კონკრეტულ ხელოვნების ნიმუშებს, ქმნიდნენ რაღაც მითებს, აწარმოებდნენ საკუთარი თავის შესახებ. ამის ერთ-ერთი ახლო მაგალითი, თქვათ, რომ ავიღოთ, არის გალაქტიონ ტაბიძე. ანუ გალაქტიონ ტაბიძის შესახებ ჩვენ ვიცით, რომ ის იყო ლოთი, ძალიან არაორდინალური კაცი. რაც უცნაური ადამიანი იყო, მაგრამ რამდენად რეალისტურია მისი ეს უცნაურობა, ხო? რა თქმა უნდა, ის განსხვავებული იყო, ამაზე არ აღლაპარაკ, განსხვავებული ბუნებრივად შეიძლება იყო, მაგრამ ის ხელს უწყობდა ამ მითების წარმოებას. მაგალითად, ვახტანგ ჯავახაძემ აღმოაჩინა, როდესაც იკვლევდა გალაქტიონს, რომ გალაქტიონი არ ლაპარაკობდა თავისი ხმით. თავისი ხმით არ ლაპარაკობდა. ყველა ის მუდმივად ლაპარაკობდა რაღაც დაყენებული და გამოგონილი ხმით. და ძალიან იშვიათ შემთხვევებში იყენებდა ამ თავის ნამდვილ ხმას. გარდა ამისა, არსებობს ესეთი მოგონებაც, როდესაც სტუმრად მისული გალაქტიონ ტაბიძე სადაც ოჯახში, სადაც დალია ჩაი, გამოსვლის წინ მასპინძელს თხოვს კონიაკს. და ამ კონიაკს ისხავს წვენზე, რომ ქონდეს ალკოჰოლის სუნი და ფეხარეული გამოდის. ამით რისი თქმა მინდა, თუ უფრო ღრმად გაყვებით, ესეთ მითებს აღმოაჩენთ ძალიან ბევრს. ერთ-ერთი ესეთი პირველი
აღმოჩენა ჩემთვის ამ ამის შესახებ იყო, როდესაც დამაინტერესა 60-70-იან წლების როკ მუსიკის ისტორიაში ბენდებმა, რომლებიც არ იყვნენ ძალიან ცნობილები და აღმოაჩინე, რომ გაცილებით უფრო საინტერესო რაღაცებს უკრავდნენ იმ დროში რაღაც ჯგუფები, რომლების შესახებაც, ავი, ძალიან ცოტა მუსიკის თეორიით დაინტერესებულმა ტიპებმა თუ იციან. მე მაინტერესებდა რანაირად ხდებოდა ეს, რომ ვთქვათ, ვიღაცა უკრავდა უფრო საინტერესო მუსიკას, ვიდრე ვთქვათ ბიტსი, მაგრამ ბიტსი იყო მსოფლიო მოვლენა. სინამდვილეში თუ გაყვებ და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ამაზე კიდევ უფრო მეტად დავფიქრა, იყო მარტინ სკორსეზეს ფილმი როლინგ სტოუნის შესახებ. და რა მოხდა ამ ფილმში? ამ ფილმში პრაქტიკულად დაიმსხვრა მითი როლინგ სტოუნის ბოჰემური ცხოვრების შესახებ და ჯგუფზე, რომლის შესახებაც ჩვენ ვიცით, რომ ანუ სექს, დრაგს და როკენროლის, ანუ კლასიკური მიმუშად ითვლებოდა და ანუ ვიცით, რომ ესენი იყვნენ რაღაც ნარკოტიკების აქტიური მომხმარებლები და ყველაზე ბოჰემური ხალხი, უცბად ჩვენ თვალწინ გამოჩნდა ჯგუფი, რომელიც თურმე ძალიან რუტინულად შრომობს სტუდიაში, აი ესე შრომობს, რომ აი ეს დაგეგმილად ყოველ წუთს და წამს ზომავს, თურმე ეს ხალხი, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ აი ფეხებზე კიდია ყველაფერი, დადის სპორტ დარბაზში და ვარჯიშობს იმაზე მეც, ვიდრე შეიძლება წარმოვიდგინოთ რომელიმე ჯანსაღი ცხოვრების წესით მცხოვრები ადამიანი. ჩვენ ესე უნდა წარმოვიდგინოთ, აი მაგალითს გეტყვით, მე ვარ განათლებით იურისტი და ვმუშაობდი იურისტად ერთ-ერთი მორიგი სამსახურის ცვლილების დროს. თხოვეს, რომ მე თვითონ შემერჩია ჩემი შემცვლელი. და ნუ მე რა დავიწყე ვერსიების ძებნა, ხო, რაღაც გამოაცხადეთ ვაკანსია, შემოვიდა CV-ები, მე რაღაც რამდენიმე საინტერესო კანდიდატი გამოყავი, უთხარი, რომ მე ჩემი აზრით ეს ტიპები უფრო ადეკვატურები იქნებიან. ოკეი, დავთქვით გასაუბრების დღე. Ну ჩაიარმა ერთმა დღემ და ყველა დაიწუნეს, ჩაიარა მეორე დღემ, ყველა დაიწუნეს და რაღაც მომენტში უკვე მესამე დღეა გასაუბრებების რა და ვზივართ და უკვე ძალიან დავიღალეთ და მოგბეზდა, ანუ ფაქტია, რომ რაღაცნაირად უნდა შევერჩიო და უცბად ჩემი ყოფილი ბოსი, იმ მომენტისთვის უკვე ყოფილი ბოსი ამბობს, რომ მე მივხვდი ხარ რა გჭირსო, რა ჩვენო ვეძებთ მეორე ტორესასო. იმიტო კი არა, რომ მე კარგი თანამშრომელი ვიყავი. არანაირად არ ფიქრობთ, რომ მე ვიყავი კარგი თანამშრომელი. არ ვიყავი კარგი თანამშრომელი ამ სიტყვის იმ გაგებით, რომ თქვათ, მე დისციპლინაში ყოველთვის გარღვევები მქონდა ხოლმე მთელი ჩემი სამუშაო პერიოდის განმავლობაში. არა. მუღამი იყო, რომ მე ვიყავი განსხვავებული. უბრალოდ, რა ვიცი, ადამიანები, რომლებიც მოდიოდნენ, იყვნენ კარგი იურისტები. მაგრამ ნუ მათ არ ჰქონდათ, რა ვიცი, გრძელი თმა, არ ჰქონდათ რაღაცა აკვიატებები, რომელიც მე მქონდა. რეალურად საინტერესო სინამდვილეში მხდი და ის, რამაც ბავშვობა მომიწამლა, იმიტომ რომ ბავშვობაში ეს ყველაფერი სხვანაირად მუშაობს. ბავშვობაში, როდესაც აღმოაჩენ, რომ სხვებისგან რაღაც ნიშნებით განსხვავდებით, ცდილობ, რომ ეს განსხვავება წაშალო, ხო? ან ცდილობ ისე ჩაიცვალოსია. ხო, ამას ბევრი მიზეზები აქვს, მაგას არ ჩაუყვები, მაგალითად არა როლს თამაშ ამაში, მაგრამ ბუნებრივად, იმიტომ რომ ბევრი ტიპის სხვადასხვანაირი, თქვათ, ზეწოლის ქვეშ ექცევი რა და შენ ცდილობ, რომ ეს განსხვავებულობა რაღაცნაირად მოაშთო, რაც წაიღო, დამალო, მიჩქმალო და რომ ასატანი გახდეს უბრალოდ ცხოვრება, ხო? მაგრამ როდესაც იზრდები, თუ ამან ვერ გაგტეხა, ანუ თუ ეს შენ თავზე სხვების სიტუალით ყურება გადაიტანე, ასე ვთქვათ, და ეს შენი პიროვნული მახასიათებლები შეიძარჩუნე, შანსი გაქვს, რომ შენი ამბავი შექმნა. მიუხედავად იმისა, რავი, არტისტი ხარ, იურისტი ხარ, ვთქვათ, მოლარე ხარ, მიმტანი ხარ, ამას არ აქვს მნიშვნელობა, რატო? იმიტომ რომ ჩვენ ვინ გვამახსოვრდება, ხო? ის, ვინც რაღაც ნიშნით არის გამორჩეული. სინამდვილეში ამბების თხრობაც, აი ლიტერატურაში შეიძლება უყვართ ხოლმე ლიტერატურას ცნობებს ამას თქვა, რომ ლიტერატურა არ იწერება ხუთოსან პერსონაჟებს. ანუ არ არის ხო საინტერესოა, ნუ რა უნდა მოყვე, კონფლიქტი თუ არ არის, მოსაყოლიც არაფერი არ არის სინამდვილეში. ანუ ესეთი ხელოვნება, რომელშიც კონფლიქტი არ არსებობს, უბრალოდ უინტერესოა და არავის არ აინტერესებს. და ადამიანურ ცხოვრებაშიც შენ შეიძლება სულ არიყო რაღაც განსაკუთრებული ღვთიური ნიჭით დაჯილდოვებული, ეს არ არის აუცილებელი, მაგრამ მექანიზმი ზუსტად ესევე მუშაობს. ანუ შენ შეგიძლია, რომ შენ თავიდან გამოკვეთო ის, რაც შენში არის განსაკუთრებული და ამაზე ააგო შენი ამბის თხრობა. ეს უფრო თვალსაჩინო გახდება, თუ წარმოვიდგენთ
რა დოზით ხვებით ჩვენ თავის შესახებ ამბებს 21 საუკუნეში, როცა ჩვენ გვაქვს სოციალური ქსელები, ხო? ვათავსებთ ფოტოებს Facebook-ზე, Instagram-ზე, წერთ სტატუსებს, ვაზიარებთ ლინკებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რეალურად თუ კი ვინმე ჩვენი Facebook-ის პროფილს ეწევა, სიტყვაზე იმის მიხედვით რებს ვაზიარებთ, რავი ჩვენ შესახებ შეიქმნის წარმოდგენას, ხო? რაღაცა რა მოგწონს, როგორი გემოვნება გვაქვს, რა მუსიკას უსმენთ, რა აზრის ვართ, რავი გარშემო მიმდინარე პროცესებზე, იმის მიხედვით რას პოსტავთ, ხო? მაგრამ მეორე მხრიდან რომ შეხედოთ, თქვენ ხო შეგიძლიათ რომ ეს გამოიყენოთ იმისთვის, რომ თქვენი თავის შესახებ მოყვეთ არა ქაოსური სიმართლე, ან რაღაცა იმპულსური, არამედ ეს დაგეგმოთ უბრალოდ და დავსი დააკვირდეთ და ამას ხო ინსტინქტურადაც ვაკეთებთ. ან ყველა ფოტოს ხო არ ვდებთ, რავი ხა. შენ 10-დან 9 ფოტო დავიწუნოთ და ერთი ფოტო ავტვირთოთ. ან რატო? იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი თავის შესახებ რაღაცა ნაწილი მოუყვეთ, ხო? რაღაცა ის რითიც გვინდა რომ ჩვენ სხვა ადამიანებმა გაგვიცნონ, სხვა რაც გვინდა რომ ჩვენი თავის შესახებ სხვა ადამიანებს მოუთხროთ. იგივე ეს მეთოდები, ეს მექანიზმები სინამდვილეში ერთნაირია. სინამდვილეში ერთნაირია, როდესაც ჩვენ გვინდა ჩვენი თავის შესახებ მოუყვეთ ამბავი, ან ჩვენ მოუყვეთ ამბავი რაღაც გამოგონილ პერსონაჟზე. ან სინამდვილეში ეს არის ერთნაირი პროცესი, ერთნაირი მექანიზმებს ვიყენებთ. მაგრამ როდესაც ამის მნიშვნელობაზე ვაპარაკოთ, კიდევ ერთი მაგალითი შემიძლია მოუყვეთ ცოტა ადამიანებს, რომ გავცდეთ, ხო? მაგალითად როდესაც იწვებოდა პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი, ნაუ მთელი მსოფლიო შოკირებული იჯდა ტელევიზორებთან და უყურებდა ამ მოვლენას და მოთქვამდა და რა ვიცი, საფრანგეთი არის ძალიან დიდი ქვეყანა, რაღაც რამენაირად რა კაცობრიობის დახმარების გარეშეც აღადგენენ ხა იმ ტაძარს, ხო? მაგრამ შეიქმნა ფონდები, რაღაცა მათ შორის ჩვენ გატაკვა ქართველებმაც გადავრიცხეთ ამ ფონდში ფული და მოკლედ მთელი მსოფლიო იყო აჟიტირებული, რომ დედა ეს რა ხდება, ანუ პარიზში ღვთისმშობლის ტაძარი იწვება. ამ დროს ცოტა ხნით ადრე სირიაში გაცილებით უფრო ძველი, კაცობრიობის ისტორიის თვალსაზრისით, როგორც მნიშვნელობის თვალსაზრისით, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არტეფაქტები უბრალოდ ისე გაანადგურა ISIS-იმ, რომ რავი, სადღაც ბოლოში ნიუსებად გადიოდა და ამაზე წარმის არავის შეუხრია, რა არც ფონდი შეუქმნია და ამ რაღაცის გადასარჩენად, არც არაფერი, ხო? რა აწარმოებს ამას? ანუ როგორ ხდება ეს საერთოდ, რომ მაგალითად ჩვენ გვაინტერესებს მუდმივად რა ხდება, რაც რეაქციები გვაქვს თუ ხდება ტერაქტი იმაში, რა ქვია, ევროპის რომელიმე ქალაქში ან ამერიკაში, მაგრამ რაც ალეპოში მომხდარ ტერაქტს ესე გაუვლით, რომ ის ჩვენზე არ მოქმედებს და სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერიც არის დამოკიდებული იმაზე, რამდენად ბევრი ამბავი ვიცით ამა თუ იმ კულტურაზე. ანუ მარტივად რო ვთქვათ, სინამდვილეში ჩვენ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი ხო ფეხებზე ვკიდია. ანუ სინამდვილეში ჩვენ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარს განვიცდით, იმიტომ რომ ბავშვობაში წავიკითხეთ ვიქტორ ჰიუგოს პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი. ანუ რეალურად პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის ნაირი ტაძრები სავსე არის სამყარო და სავსე არის მსოფლიო. მე ამით არ ვაკნირებ იმის მხატვრულ მნიშვნელობას, ხო ხდებით, მაგრამ უბრალოდ მე ის მინდა ვთქვა, რომ რავი, შეიძლება უფრო ძველი ტაძრები არსებობს, უფრო საინტერესო ტაძრები არსებობს, მაგრამ ჩვენ გრძნობელობა იმის მიმართ არ გვაქვს, რის შესახებაც ამბავი არ ვცდეთ. მეორენაირად რო დააკვირდეთ, წარმოიდგინეთ, რომ შედიხართ მუზეუმში. მუზეუმში დევს რაღაც სიძველეები, რა ვთქვათ, ჩაფხუტი დევს, ხმალი დევს, რავი, ჯაჭვის პენ, ნივთი ხო თავისთავად არაფერს არ ნიშნავს, თუ ამ ნივთთან არ არის დაკავშირებული რამე ამბავი. თუ თქვენ სწორი გიდი შეგხვდათ და საინტერესოდ მოგიყვათ ამბავი, თქვენ შეიძლება გამოხვიდეთ და თქვათ, რომ შოკირებული და ძალიან შთაბეჭდილებებით სავსე, მაგრამ თუ თქვენ შეგხვდათ გიდი, რომელსაც ან საერთოდ არ აიყვანეთ გიდი, თქვენ შეიძლება დაათვალიეროთ რაღაც ძველი ხარახურა ნივთები, რომლებსაც სინამდვილეში თქვენთვის არანაირი ღირებულება არ ექნება. რო გამოხვალთ მუზეუმიდან იმ წუთას, რო კითხონ რა ნახეთ, ვერ მოუყვებით, ხო? ამიტომ რეალურად ამბავის მნიშვნელობა არის ძალიან ფართო და გამოიყენება პრინციპში. ამბავი არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ ერთმანეთთან ვიურთიერთოთ და ვიურთიერთოთ ცივილიზებული ფორმით და არა აგრესიული ფორმით. ამასაც რატო აქვს ხარ, რატო ახსენე აგრესიული და ცივილიზებული ფორმა, ხო? ჩვენ საერთოდ როდესაც წინააღმდეგობაში შევდივართ სხვა ადამიანებთან, ძალიან მარტივია კონფლიქტი, თუ საერთოდ არ გვესმის იმ ადამიანს, ხო? მაგრამ საკმარისი არის ამ ადამიანმა სწორად მოგვიყვეს თავისი ამბავი, თავისი ხედვა, თავისი კუთხე ხედვის
და ჩვენ მომენტალურად ხდებით მის მიმართ უფრო ლოიალურები. ამან შეიძლება კონფლიქტიც კი ჩააქროს. აი მაგალითი ავიღოთ, ეხლა მიმდინარე პროცესები, რაც ამ წუთას ხდება, ხო, ანტირასისტული კამპანია. სინამდვილეში რასიზმი მარტო ამერიკაშია? სინამდვილეში ხო რასიზმი მარტო ამერიკაში არ არსებობს? მონობა მარტო შავკანიან ადამიანებთან არ არის დაკავშირებული. თქვენ თუ ობიექტურად გაყვებით ისტორიას, აღმოაჩენთ, რომ რა ვიცი, ქართველებიც ვიყავით მონები, ან ჩვეულებრივი სტამბოლის მონათა ბაზარზე, რა ვიცი, ისე ყიდიდნენ ქართველებს, როგორც რა მერე თქვათ შავკანიანებს. ანუ ამაში არ იყო განსხვავება. მაგრამ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ მონობაზე, პირველ რიგში წარმოგვიდგება, თავში ჩნდება ხატი შავკანიანთა მონობა. და ესეც მომდინარეობს იქიდან, რომ არსებობს უამრავი წიგნი და ფართოდ დაპირებული ლიტერატურა, რომელიც გვიყვება შავკანიანი ადამიანების უუფლებო მდგომარეობაზე, ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების სხვადასხვა პერიოდში. თუნდაც ეკბერის თავი რო დავანებოთ, ნუ მოკლავ ჯაფარას, ტონი მორისონის წიგნები მთლიანად, ბიძია ტომას ქოხი, რომელიც ჩვენთან განსაკუთრებით პოპულარული იყო, ხო? მაგალითს ვიტყვი, მაგალითად დღეს მსოფლიოში ძალიან ყველა მიცის, რომ მეორე მსოფლიოს დროს გერმანელებმა ებრაელებს მოუწყეს გენოციდი. მაგრამ მოდით დავუსვათ კითხვა, მარტო ებრაელებს მოუწყეს გენოციდი? ან სინამდვილეში რეალური ამბავი სხვანაირად გამოიყურება. მაგალითად დღეს თუ ებრაელი, დღეს ებრაელს ვერავინ ვერ აკადრებს იმას, რომ ელაპარაკოს, რომ ფაშიზმში შეიძლება რამე დადებითიც იყო. ხო? რატო? იმიტომ რომ ფაშიზმი დამარცხებულია, შემოდებულია თაროზე და რავი, ხა არაადეკვატური გამოჩნდები, როგორც მინიმუმ შე რო დაიწყო, რომ აი რავი, ჰიტლერი რო გერმანიის სათავეში მოვიდა, რაღაც გერმანია ესეთი ქვეყანა იყო, მაგრამ აი მეერე რაღაც ხიდები აშენა, გზები გაიყვანა, ჯანდაცვა კარგი ქონდა, იმიტომ რომ ვიღაც მოგიტრიალდა და გიჟი ხო არ ხარ, გეტყვის, ხო? მაგრამ იგივე დისკურსში რო წახვიდეთ თქვენ ვინმე, რავი, გერმანელი, ავსტრიელი, ფრანგი, თუნდაც ამერიკელი მემარცხენე მკვლევარი გეტყვის, რომ აუ და გავიგეროთ, ხა თქვენ რაღაცა ცუდად ცხოვრობდით, თქვა და სტალინისტები დახურეთ, მაგრამ რა გინდა ძმაო, ზატო უფასო ჯანდაცვა გქონდათ და ყველა მისწავლა წერა კითხვა, რაღაც აი ესეთი მიღწევები ქონდა სტალინს, ხო? ამით იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ ვერ განსხვავება რაშია, ხო? განსხვავება იმაში, რომ ერთ მხარეს იწარმოება სწორად იყოლება ამბავი, ერთი მხარე ახერხებს, რომ თავისი ამბავი ეფექტურად მოყვეს, ეფექტურად გააგებინოს შხვებს და ჩვენ ამას ვერ ვახერხებთ. ანუ ჩვენ არ გამოგვდის, რომ ჩვენი ისტორია სწორად მივაწოთ, ანუ რაღაცნაირად გავაგებინოთ სხვა ადამიანებს. და კულტურის მნიშვნელობა ზოგადად შეიძლება ნაციონალურ დონეზე ქონდეს მნიშვნელობა, არის ზუსტად ეგრო, შენი კულტურა, ანუ შენი ამბავი, შენი თავის შესახებ მოუყვე სხვა ადამიანებს. ეხლა მეორენაირად შევხედოთ რა, მაგალითად ყველა გერმანელი ისეთი გერმანელია, რომელიც გერმანულ ლიტერატურ იმღირებულებებით ცხოვრობს, რომელიც გერმანულ ლიტერატურაში გვხვდება, ან ყველა ქართველი რაღაც ვეფხისტყაოსნის იდეალებით ცხოვრობს? არა, რა თქმა უნდა, ხო? ან შეუძლებელია ეგეთ რაღაც, ან კულტურა არ არის, არასოდეს არ არის, წარმოებულ კულტურას გულისხმობთ ამ შემთხვევაში, ანუ შექმნილ კულტურას. შექმნილი კულტურა არასოდეს არ ემთხვევა მოცემულ დროში არსებულ სიტუაციას, ხო? რატო? იმიტომ რომ ხელოვნების მახასიათებელი რა არის? ხელოვნების მახასიათებელი არის გარღვევა, ანუ რაღაცა ისეთის გაკეთება, რომელიც მოცემულ მომენტში შეიძლება მისაღები სულაც არ იყოს, მაგრამ დროთა განმავლობაში აღმოჩნდება, რომ ეს რაღაცა სწორ რაღაცებს გვეუბნებოდა. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, გასაკვირი არ არის, რომ შოთამ დაწერა ვეფხისტყაოსანი, ეს ვეფხისტყაოსანი უარყოფს და მეორე აღმოვაჩინეთ, რომ თურმე კარგი პოემაა, ხო? მაგრამ დღემდე ამ პოემის ღირებულებებით ხო არ ცხოვრობთ? აი ის მახსენდება ხოლმე კიდე მაჰათმა განდის ძალიან ცნობილი ნათქვამი ქრისტიანებზე. მე ძალიან მომწონს ქრისტე, მაგრამ არ მომწონს ქრისტიანები, ისინი საერთოდ არ გვანან მას. ანუ იგივე შეგვიძლია ვთქვათ, რა ვიცი, მე ძალიან მომწონს რუსული კულტურა, მაგრამ რავი, არ მომწონს რუსეთი, იმიტომ რომ საერთოდ არ გავს იმას, რაც იქ წერია. ამ ღირებულებებით არ ცხოვრობს. არ ჩვენ არ ცხოვრობთ, არ ცხვები არ ცხოვრობენ, როგორც წესი. ანუ ეს აცდენა ყოველთვის არსებობს, მაგრამ კულტურა ყოველთვის გაძლევს, ხო, შანსს იმისას, რომ წორი და არასწორი, ანუ რაღაცა მიმართულებით იმოძრაო. და როდესაც ჩვენ აცნობს ხვებს ჩვენ კულტურას, ანუ უყვები შენ ამბავს, და სინამდვილეში კულტურა სხვა არაფერი არ არის, თუ არა საკუთარი თავის პირველ რიგში საკუთარი
არის თავის შესახებ თხრობა. შენ ამით მას აცნობ შენ თავს, მის მასში ზრდი შენი გაგების შანსებს რა, მარტივად რო თქვა და პლუს ამას რაღაცნაირად თუ კი საფრთხე დაგემუქრება, შენ გარშემო რეაქციებიც იცვლება ამის მიხედვით, ხო? ანუ თქვათ, ესე რომ წარმოვიდგინოთ, მაგალითად, როდესაც საქართველო გახდა დამოუკიდებელი და ადამიანები მიდიოდნენ სადმე სხვა ქვეყანაში და ეუბნებოდნენ, რომ მე ვარ ქართველი, ესე უყურებდნენ ისინი, რომ რა ჯორჯია, ვინ ჯორჯია, ამერიკის შტატი ჯორჯია და მე რო უწევდა თავად ახსნარ უკაზე, რომ აი აქ, ხო აქ არის ეხლა რუსეთი, ასეც რუსეთი ყო, მაგრამ აქ არის ეხლა რუსეთი, აქეთ არის თურქეთი, აი შუაში რო რაღაც გაუგებრობა, აი ეგორ ჩვენ. მაგრამ დღეს ეს ნაკლებად გიწევთ, იმიტომ რომ რაც ქვეყანა რაც უფრო წარმატებული ხდება, რაც უფრო მეტი ამბავი ხდება მარტივად რო ვთქვათ ქვეყნის შესახებ, რა ვიცი, სოფლიო მედიაში მით უფრო მეტია ცნობადობა და თქვენ ნაკლებად გიწევთ იმის ახსნა, ვინ ხართ, ხო? მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თქვათ ქართული კულტურა ისეთივე პოპულარული რო იყოს, როგორც თქვათ ფრანგული, გერმანული, თუნდაც იგივე რუსული, თქვენ კიდე უფრო ნაკლებად მოგიწევდათ იმის ახსნა, ვინ ხართ და თქვენ ქვეყანაში როგორ ცხოვრობენ ადამიანები, ხო? უფრო გასაგები იქნებოდ. ეს მექანიზმები და ახლა უშუალოდ გადავიდეთ ფორმებზე, რა ავხსენთ ეს ჩემი აზრით ავხსენია, თუმცა არ ვიცი რამდენად საკმარისად და თუ რამე არის, მე კითხვებით და პასუხებით შევავსოთ. გადავიდეთ ამბავის კონკრეტულ მახასიათებლებზე. ახლა მე ვინაიდან წერას ვთქვი, რომ ჩემი პროფესია გულისხმობს რაღაც წერას და ამბის მოთხრობას სიტყვებით, აქედან გამომდინარე მეტად გაუყვები ლიტერატურას, მაგრამ კიდევ ერთი საერთო რაც ამ ყველა ამბავს აქვს, ამბის თხრობის ტექნიკას, რაც შეიძლება აერთიანებს. ერთ-ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ რაღაც ამბავი არ შეიძლება დაიწყოს შუა წერტილიდან, ხო? ანუ დრამატურგიას აქვს მარტივად რო ვთქვა თავისი კანონები. ეს კანონები გულისხმობს, რომ ამბავს აქვს დასაწყისი, განვითარება და ბოლო. ეს არის ყველაზე ბანალური ახსნა დრამატურგიის, ანუ როგორც შეიძლება რომ მოუყვეთ. არსებობს ძალიან ბევრი თავისებურება, რომელზეც შეიძლება თითოზე ცალცალკე ლექცია ჩაატარო ადამიანმა, მაგრამ სწორია ნებისმიერ შემთხვევაში, თუ გვაინტერესებს, აი ნებისმიერ შემთხვევაში მუშა რა არის? ნებისმიერ შემთხვევაში მუშა არის ეს, მუშა ვერსია, ასე ვთქვათ. და ეს მოქმედებს, თქვა, მათ შორის მუსიკაშიც, ან მუსიკაში როგორ ხდება, ხო? იწყებ კომპოზიციას, ავითარებ, სადღაც გაქვს პიკი და მე ეს მუსიკა გადის, ან ფეიდაუტით გადის, ან რაც ფინალურ აკორდზე მთავრდება და ასე შემდეგ. ან რაღაცა მამთავრებელი აქვს, ესეთი უწყვეტი არ არის ნებისმიერ შემთხვევაში. მათ შორის ისეთ მუსიკებშიც კი, აი მაგალითად, ეს დრამატურგია შეიძლება სხვადასხვა მეთოდით შექმნა, ხო? მუსიკალურ ნაწარმოებში ეს იქმნება სხვადასხვა, იმით რა ქვია. ერთი არის თვითონ მუსიკალური ხაზის განვითარება, მეორე არის თქვათ ფაქტურები, გერების ფაქტურები, ან სხვადასხვა ინსტრუმენტი შემოყავს, სხვადასხვა ინსტრუმენტს იყენებ. აი მაგალითად რო ავიღოთ ბოლერო, ცნობილი ნაწარმოები, ბოლერო არის თითქმის მთელი ნაწარმოები მიდის ერთი და იგივე თემა. ან თემა არ იცვლება. მაგრამ ბოლერო იწყება რაც ძალიან დაბალი ლირიული ნოტებით და ეს ნელ-ნელა ივსება ინსტრუმენტებით და თქვენ აღმოაჩენთ, რომ 14 წუთი არის უსმენთ ერთი და იგივე მუსიკალურ პრინციპში ლუპივით რაღაცას, მაგრამ ამას აქვს დრამატურგია, ამას აქვს დასაწყისი, ამას აქვს რაღაც ფინალი და ამას აქვს ფინალური აკორდი, ან დასასრული. მხატვრობაში ეს კიდე სხვანაირად ხდება, ხო? ანუ იმიტომ რომ თქვენ მხატვრობაში უყურებთ რაც მოცემულ ნახატს და ხა უფრო გიოახსნის, იმიტომ რომ ფოტოგრაფიას და მხატვრობას ეგ აერთიანებს რაღაც თვალს ასე, ხო? იმიტომ რომ ერთი გამოსახულება ერთ გამოსახულებას უყურებ, მაგრამ აქ არის გრადაცია, ხო? მთელი თქვათ კომპოზიცია, ფერი, ფაქტურა, ასე შემდეგ. ეგ მე რო არ დილეტანტურად რო არ ახსნა, ჯობია რომ გიოს დავდეთ. ლიტერატურაში ეს არის, რითი ვიწყებთ, ხო? ამბავს თქვათ რაღაცა შესავალი გვაქვს, ხო? რაღაცაზე გვიყვება. ეს შეიძლება შემოატრიალო, შეიძლება მაგალითად ამბავი მოყვე ბოლოდან, ხო? დეტექტივებში შეიძლება ესეთი რაღაც შეგხვდეთ, რომ პირდაპირ მკვლელობიდან იწყება. ანუ რაღაციდან იწყება და მე რეიწყება მოყვა აქ როგორ მოვედით, ხო? თქვათ შეიძლება ამბავი დავიწყოთ, რომ სახში შევედი და მკვდარი კატა დამხვდა. და მე დავიწყე მოყვა საიდან გაჩნდა ეს მკვდარი კატა ამ ოთახში და მთელი რომანი შეიძლება აგო ამაზე. ანუ წრე გამოდის, ხო? ფინალში მოდიხარ ისევ ბოლოში, ანუ ისევ ამ წერტილს უბრუნდები, მაგრამ ამ წერტილიდან იწყებ ისევ შესავალი განვითარება დასკვნის პრინციპით წერას. ეს რო წარმოვიდგინოთ სქემატურად, აი წარმოვიდგინოთ მენავის ამბავი, მაგალითად მენავე, რომელიც
ჩაჯდა ნავში, დაიწყო სვლა ხომ დინარეში. შესავალი რო წარმოვიდგინოთ, ესე არის პირველ მოსახვევამდე, ანუ ჩვეულებრივ წყნარი დინებაში მენავე დაჯდა, წავიდა ნავით, ჩვენ ვეცნობით მენავეს, შეიძლება გავიგოთ ამ ნავის ისტორია, შეიძლება გავიგოთ სად მიდის ეს მენავე, მაგრამ შეუხვია ერთი მოსახვევი, გააკეთა მდინარემ, შეყვა ეს ჩვენი მენავე შიგნით და უცბად აღმოჩნდა მორევებით სავსე მონაკვეთში. აი ეს მორევებით სავსე მონაკვეთი არის როგორც წესი ამბავის განვითარების ცენტრალური ნაწილი. და რაც უფრო მეტია წინააღმდეგობა, თქვათ ეს წინააღმდეგობა შეიძლება იყოს, რომ ჯერ ნიჩაბი დაკარგა, მერე რაღაცნაირად ცოტანავი ამოუტრიალდა სავით, მარა თავი დააღწია ერთ მორევს, მერე მეორე მორევში შევიდა, მერე საერთოდ რაღაცა მწყლით დაიწყო ნაომაოსება, იქ დაზიანდა ეს რაღაც, ანუ რაც უფრო ბევრი წინააღმდეგობები გვაქვს აქ, მით უფრო მეტი დრაივი აქვს ამბავს. და მივედით მესამე მოსახვევამდე, ანუ ფინალამდე. და ფინალში რა ხდება, ხო? ესა გამოვიარეთ, როგორც იქნა ეს მოსახვევები, ეს მორევები, ეს უბედურებები, გონია რომ აი ცოტა ამოვისუნთქეთ და უცბად მესამე მეორე კი შემდეგი მოსახვევია და ხედავთ რომ ნავი უნდა ჩაეშვას ჩანჩქერში და ამ ჩანჩქერში გადარჩენის შანსი თითქმის არ არსებობს მენავისთვის, რომელმაც ცურვა საერთოდ არ იცის. და ნავი ბუნებრივია, რომ იქ ცოცხალი ვერ ჩააღწევს. და აქ მოდის ფინალი. ფინალში რა ხდება, ხო? ფინალში ჩვენ განსაზღვრავთ, რა გვინდა რომ ეს მენავე გადავარჩინოთ, თუ გვინდა რომ ტრაგიკულად დასრულდეს და დავახშოთ, თუ გვინდა რომ აქ დავამთავროთ ამბავი, რომ მენავე ჩაეშვა ჩანჩქერში, მაგრამ არავინ არ ვიცით ამოყვინთა თუ არა, ანუ ღია და ეგრეთ წოდებული ღია დასასრულით დავასრულოთ და მერე ვიღაც იგულისხმებს, რომ დაიღუპა ვიღაც, იგულისხმებს, რომ გადარჩა. მაგრამ გადარჩენაც როგორ ხდება, ხო, ესე ჰაერში ხო ვერ გადაარჩენ, ამიტომ ესეთი რაღაცების მომზადებას, ანუ რამ შეიძლება გადაარჩინოს, თქვათ, ჩვენი მენავე ჩანჩქერში, აი თქვათ, უცბად რაღაცა თოკი გაჩნდა, ხო, ეს თოკი ჰაერიდან არ უნდა გაჩნდეს. ვინაიდან წეგავთ თქვი, რომ ლიტერატურას, ანუ ამბავს ახასიათებს მიზეზ შედეგობრიობა, ამიტომ ეს ცნობილი ფრაზა არის, ხო, რომ თუ სპექტაკლის დასაწყისში კიდია თოფი კედელზე, ამ თოფმა უნდა გაისროლოს. აი ეგ არის ეს თოფი. ეგ ჩვენი მაშველი რაც ისე თოფში რა ჩაანაცვლო ნებისმიერ ნივთთან მოვლენით, ხო? თუ თავში ამას გადაუვარდა თოკი, ანუ ძალიან მარტივი გაგრძელება რო ავიღოთ და ეს თოკი მოება სადღაც ხეზე, იქ რაღაც ხე იყო გამოშვებული, იმას ჩამოედო და აი რო ვარდებოდა, უცბად დაინახალოთ ეს თოკი, რომელიც მან ამ მორევებში დაკარგა, ხო? ანუ ჩვენ ამბის თხრობაში ვსვამთ რაღაც წერტილებს, რომელიც მეორე შეიძლება გამოგვადგეს ჩვენი ამბის თხრობის რაღაც ჩვენი იდეის ჩანაფიქრის განხორციელებაში. მაგრამ ლიტერატურაში არ არსებობს უფრო დიდი შეცდომა, ვიდრე ლოგიკური ჯაჭვების ზღვევა. ვიდრე აი მარტოდ რო თქვა, ცხოვრება შეიძლება მოხდეს ესე, რომ ძალიან პერსპექტიული, კარგი, ლამაზი, წესიერი ადამიანი, რომელსაც წინ აქვს მთელი ცხოვრება, გამოვიდა სახლიდან, თავში აგური დაეცა და მოკვდა. ეს არის ცხოვრება. ანუ ეს შეიძლება ისე მოხდეს. მაგრამ არ შეიძლება მოკვდეს პერსონაჟი ესე. არც ერთი ადამიანი არ წაიკითხავს თქვენ აწარმოებს, თუ იქ ადამიანებია ესე პროსტა და ხდებიან. ანუ რა რატო, იმიტომ რომ ლიტერატურა ამბავს ჩვენ მაგიტო ვკითხულობთ, რომ რაღაცა გავიგოთ. იმიტომ რომ ცხოვრების ჩვენ არ გვესმის, ზუსტად ამიტომ არ გვესმის. სინამდვილეში ჩვენ ამბების მოგონება ორი რაღაცის გამო დავიწყეთ, ოღონდ მეორე გვიან აღმოვაჩინეთ. პირველი ამბავი, პირველი ინსტინქტი, რაც აღწერეთ, ხო, იყო რომ ჩვენ სახეთ რაღაც მოგვეყოლა სხვა ადამიანებისთვის. მაგრამ რაც უფრო განვავითარეთ ამბების თხრობა, აღმოვაჩინეთ, რომ არსებობს მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა. რის გამოც ჩვენ ამბებით ვინტერესდებით? უბრალოდ ხო არ გვაინტერესებს სხვისი ამბავი. ჩვენ ამბები გვაინტერესებს იმიტომ, რომ აი ამ არასტაბილურ შემთხვევითობებით სავსე სამყაროში, რომელსაც მოვლენებს ვერ უძებნით ახსნას, გავიგოთ ვაფშე ვინ ვართ, რაღაცა, რატო მოგწონს ის, რაც მოგწონს, რატო გძულს ის, რაც მოგწონს. საერთოდ რატო არსებობს ეს ფენომენები, რომ რაღაც გვიყვარს, რაღაც არ გვიყვარს და ამისთვის უამრავ სხვადასხვა ენას ვიყენებთ. უამრავ, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ სიტყვებიც არ არის მხოლოდ საკმარისი იმისთვის, რომ რაღაცები გაიგო. სინამდვილეში გჭირდება რაღაც ნახატები, გჭირდება ცეკვა, გჭირდება მუსიკა და ნელ-ნელა აღმოვაჩინეთ ესეთი რამე, რომ ზოგადად ამბის თხრობა სხვადასხვა ფორმით გვეხმარება ჩვენი თავის შესახებ რაღაცის გაგებაში. ვინ ვართ, როგორ სამყაროში ვართ, რა, როგორ მუშაობს ეს სამყარო, რატო გამოგვდის რაღაცა, რატო არ გამოგვდის რაღაც, რატო არის რომ რაღაც ერთი რაღაცა თითქოს გვინდა, მაგრამ თან რაც გვინდა იმისთვის არაფერს არ ვაკეთებთ. რატო არის რომ
თქვათ ვიღაც ადამიანი ახერხებს იმას რომ რაც მიაღწიოს ან წერვალები დაიპყროს, მაგრამ მეორე ადამიანი ვერ ახერხებს. ან ჩვენ ხო ტვინში უამრავი შეკითხვა გვიტრიალებს, თქვათ რა არის სიკვდილი, რამე ხდება სიკვდილის მერე, რაც როგორ არის ჩვენი შინაგანი სამყარო სტრუქტურირებული, რატო არ ვართ თანასწორები მატერიალურ დონეზე, რატო არ შეიძლება რომ თანასწორები, რატო არ გამოვიდა ეს არასოდეს და ასე შემდეგ და უამრავი კითხვა არსებობს და ამ კითხვებზე ვეძებთ პასუხს. გოგოებს გაინტერესებს თავი როგორ ფიქრობენ ბიჭები, ბიჭებს გაინტერესებს როგორ ფიქრობენ გოგოები. ანუ ეს არის რაც მუდმივი პროცესი და ამ ყველაფერზე პასუხებს ვერ მარტივად ახსნათ, პასუხებს შეიძლება ვერ მიაგნო ესე რაც ხელშესახებად. და აღმოჩნდა რომ მათ შორის ისეთი მეცნიერებებს როგორც არის ფსიქოლოგია ხშირად ვერ გაძლევს მყარ პასუხებს რაღაცეებზე. იმიტომ რომ უცის შევარ ამ მოვლენებია, რომელსაც რაც ესე რაციონალურად ვერ ხსნი და ამ სტრუქტურების აი ამ მოვლენების გაგებაში შენ გეხმარება უკვე ხელოვნება. ანუ ხელოვნების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია ეს არის გაგება. მაგრამ ხელოვნება არასოდეს არ ხელოვნება რა არის ეხა ეს თქვაც ძალიან აქტუალურია ხო დღეს ჩვენ ვცხოვრობთ სამყაროში სადაც რა ვიცი ვიღაც მხატვარი გამოვა აიღებს სკამს მოათავსებს რა თეთრ კედელთან მე მივარდება ხალხი ამ ბილეთებში გადაიხდის ფულს გამოვა და დაწერენ რა ვიცი 50 სტატიას რა ხდებოდა აქ ამდოს ვიღაც ჯიგარი ხელოსანი გააკეთებს უკეთეს სკამს მაგრამ ის არის პროსტა სკამი ან მაგალითად ვიღაც გაუგებარი კი ბატონო ან მაგალითად ვიღაც რეჟისორი წავა გადაიღებს სადაც გაუგებარ კინოს ამას აჩვენებს მე ვიღაცები ჩამოიხოკავენ სახეს დაწერენ რეცენზიებს რაღაცებს ეს რეჟისორი იქნება რაღაცა მაგარი რეჟისორი ამ დროს ვიღაცა რეკლამში კი პირობითად რო თქვათ გადაიღებს რავი გოლს რომელიც თავიდან ბოლომდე გაცილებით უფრო საინტერესოა გაცილებით მეტი შინაარსიდებს გაცილებით ღრმა არის და ეს არის პროსტა რეკლამა ამაზე არც არავინ არაფერს არ დაწერს და არ იტყვის არავინ არ განიხილავს ხელოვნებას ხო რა განაპირობებს როგორ ვარქმევთ ვაფშე რაღაცას ხელოვნებას როგორ მიჯნავთ ამას აი იგივე ფოტო რო ავიღოთ რა თქვათ გიო გადაიღებს ერთ ფოტოს რომელიც ერთ შემთხვევაში იქნება ფოტო ხელოვნება მაგრამ გადაიღებს მეორე ფოტოს რომელიც იქნება პროსტა ფოტო რა განსაზღვრავს ამას, ხო? ან იგივე ვთქვათ, რითი განსხვავდება ჟურნალისტი წერილისგან? მაუ ჟურნალისტმა შეიძლება თუნდაც იგივე დოკუმენტური პროზა ხო არსებობს ლიტერატურაში? რითი განსხვავდება დოკუმენტური პროზის ავტორი ჟურნალისტისგან, რომელიც მიდის და რავი, ქაბულში ჩავა და ტერაქტის შუა ცენტრიდან იმამბავს მოიდანს შენამდე. ან რატო არის ჟურნალისტური ნამუშევარი და ეს მხატვრული ნამუშევარი, ხო? მარტო ის ხوار განასხვავებს, რომ გამოგონილი ერთი გამოგონილია და მეორე გამოგონილი არ არის. ანუ როცა ორივე ნამდვილ ამბავზეა, ვთქვათ, რითი რა არის დგენელი? ან მაგალითად რა არის დგენელი, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ რომელიღაც YouTube-ერა პოეტს, რომელსაც რა 3 მილიონიანი ნახვები, რომელიღაც მის ლექს, ეს არ არის პოეზია, ანუ პოეზია არის მაინც და მაინც ნიკოლოზ ბარათაშვილი. აი რა განსაზღვრავს ამას? რატო არის ეს, ხო? ეს ხო საინტერესო კითხვებია, მაგრამ ამ კითხვებზე არსებობს გარკვეული პასუხი, რომელიც შეიძლება გქონდეს, იმიტომ რომ ბევრნაირი პასუხი შეიძლება არსებობს, მაგრამ მე მაგალითად ვამბობ, რომ არის სამი მნიშვნელოვანი ნიშანი, რომელთა ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ საქმე გვაქვს ხელოვნებას. ერთი ეს არის ჩანაფიქრი, ავტორის ჩანაფიქრი, რომ ეს იყოს ხელოვნება. მე სკამი იმიტომ კი არ გავაკეთე, რომ მოკიდო და მე შენ დაჯდე. არა, მე სკამი გავაკეთე იმით, რომ მე შემექნა ხელოვნება ეგეთ. საკმარისია ჩემი განზრა, ხო? ახლა იმ YouTube-ერი პოეტი რო ვახსენე, იმანაც მაგიტო დაწერა, რომ ხელოვნება იმისთვის, ეგრეთ ჩაიფიქრა. მაგრამ ნუ გამოუვიდა? მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რითიც ვადგენთ, რომ ავტორს გამოუვიდა ან არ გამოუვიდა. ეს არის ამ ობიექტის შესაბამის კონტექსტში მოქცევა, შესაბამის კონტექსტში მოთავსება. მაგალითად, თუ ჩვენ ვაპარაკობთ სკამზე, როგორც კი თქვენ სკამს აიღებთ და შეიტანთ მუზეუმში, დაადგამთ და დააფიქსირებთ, რომ ეს არის ხელოვნების ობიექტი და როგორც კი ამ ხელოვნების ობიექტთან ბევრი ადამიანი მოიყრის თავს და ამოყვებიან ამ ამაში, რომ დაიტყვია, რომ ო, ეს საინტერესოა. ან მე დამაინდა რაღაც აღძრა ჩემში, ეს იქცევა ხელოვნება. მესამე ძალიან მნიშვნელოვანი ნიშნულიც არსებობს. ან მარტო ესეც არ არის საკმარისი. უნდა გამოიწვიო, ხო ეს, თორე მე შეიძლება მოვიდე, ნახო რომ შენ თეთრ კედელთან გიდგას სკამი, გამობრუნდე და ვთქვა რომ ეს არის იდიოტობა. რაღაც მეპრანჭება ტიპი, რავი, რაღაც სულელე მოიგონა, ხო? აა
მეორე, მესამე ფაქტორი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს არის ინტერპრეტირებადი არის თუ არა. ანუ სხვანაირად რო ვთქვათ, აი სკოლაში ყველას გვისწავლია ლექსები სახის ხოკვით, რომ სამშობლო უნდა გვიყვარდეს. მაგრამ სამშობლო უნდა გვიყვარდეს ხელოვნება არ არის და ვერ იქნება. არა იმიტომ რომ სამშობლო არ უნდა გვიყვარდეს, ან სამშობლოს უყვარული ცუდიან. ზოგადად რაღაც სამშობლოსთან ვინმე სამე პრეტენზია აქვს. უბრალოდ ხელოვნება არ იგება ამის გარშემო. ხელოვნება არ იძლევა რეცეპტებს, ასე ვთქვათ. მაშინაც კი როცა თითქოს მზა რეცეპტი გვაქვს. აი მაგალითად ფრისტაუსიდან ამონარიდები და აფორიზმები რო ავიღოთ, ხო? ანუ სინამდვილეში გენელი ეგ არის. როგორც კი ჩვენ ვიტყვით, რომ მაგალითად რასაც გაასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. ეხლა ეს შეიძლება პირდაპირ გავიგოთ, გავიდეთ და ყველას ფული დაბურიგოთ, თქვათ, ხო? ეს იქნებოდა რაღაცა მარტივი გაგება, მაგრამ ამ ფრაზის ინტერპრეტირება ხო ბევრნაირად შეიძლება. ამ ფრაზის ინტერპრეტირება შეიძლება, რაც მეც სიყვარულს გასცემ, მით მეც მიიღებ, თქვათ. და ასე შემდეგ, ან ინტერპრეტაციების უამრავ. ზოგადად ვეფხისტყაოსანი მაგარი პოემა, იმიტომ კი არ არის, რომ კარგად გარითმა. ვეფხისტყაოსანი მაგარი პოემა არის, იმიტომ რომ ბევრი შინაარსი შეიძლება იყოს. მაგალითად, მე ვიცნობ ადამიანს, რომლებიც თვლიან, რომ ვეფხისტყაოსანი უფრო მნიშვნელოვანი ტექსტია ვიდრე სახარება. მე ვიცნობ ადამიანს, რომლებიც თვლიან, რომ ვეფხისტყაოსანი საერთოდ რა არაფერი არ დაუწეროთ, უფრო კარგი იქნება ვიდრე საერთოდ რამე დაუწეროთ. მე, მაგრამ ამავდროულად ვიცნობ ადამიანს, რომლებიც ამბობენ, რომ საქართველოს უბედურება დაიწყო მაშინ, როცა ვეფხისტყაოსანი დაიწერა. ანუ მე არ ვეთანხმები ამას, მაგრამ არსებობენ ესეთი ადამიანებიც. ანუ ტექსტი ლევა ამის საშუალებას. მაგალითად, თუ კი ავიღებთ ჩვენ სახარებას, როგორც ხატრულ ტექსტს და შეიძლება ამის ხატრულ ტექსტად განხილვა ზუსტად ამ მიზეზის გამო. სხვა მიზეზების გამო არა, იმიტომ რომ ის რელიგიური ჩანაფიქრში რელიგიური ტექსტია, მაგრამ ინტერპრეტირებადია. და ყველაზე პოეტურად საერთოდ ითვლება იოანეს სახარება, რომელიც თქვა პირველად იწება ას პირველად იყო სიტყვა, ხო? ყველაზე უცნაურია სიმართლე რო ვთქვა, ან მართლა ყველაზე პოეტური ენით არის დაწერილი. და წარმოიდგინეთ, კაცობრიობა მიცხოვრა, 2000 წელია ეს ტექსტი არსებობს და ამ 2000 წლის განმავლობაში მილიონობით ადამიანი ამ ტექსტს განმარტავს. რავი, მე მგონი იმდენაირად რამდენიმე ადამიანიც არის. და ამ ტექსტმა წარმოშვა უამრავი სხვადასხვა რელიგიური მიმდინარეობები, კონფესიები და უფრო მეცაც გეტყვით, ციკში რომელშიც წერია, რომ გიყვარდეს ტერი შენი, ვიღაცები ამ ციკს იღებდნენ ხელში და სხვებს წვავდნენ კოცონზე. ანუ ამდენად დიდია მისი ინტერპრეტირების შესაძლებლობა. და რაც უფრო დიდია ინტერპრეტაციის შესაძლებლობა, მით უფრო მეტია იმის შანსი, რომ ადამიანები თქვენს მიერ დადგმულ კედელთან დადგმულ სკამთან, თუ კი ამაში ამის შესაძლებლობა არსებობს, მოვლენ და მილიონაირად გაიგებენ ამას. და როგორც კი მილიონაირად გაიგებენ და აქ დაიწყება დისკუსია რა ვნახეთ, ეს ნიშნავს უკვე, რომ გაჩნდა ინტერპრეტაციის ველი. ეხლა წეღა, როცა პოეზიაზე ვლაპარაკობდი, ხო, პოეზიაშიც მაგალითად ზოგს გონია, რომ არსებობს პოეტური და არაპოეტური სიტყვები. ამაში სკოლის დანაშაული ძალიან ბევრია ჩვენ ფილოლოგებს. უყვართ ხოლმეაც მაზი სიტყვებით ლაპარაკი, ხო? მაგრამ სინამდვილეში ეგეთი რაღაც არ არსებობს. ანუ თვალეც და ნეხვიც ერთნაირად პოეტური სიტყვებია, თუ სწორ კონტექსტში იყენებ. და პოეზია რა არის? პოეზია არის დიდი ინფორმაციის შეკუმშვა რაღაცა შეიძლება ორ სტრიქონამდე. ანუ შენ იღებ რაღაც უზარმაზარ ინფორმაციას და წურავ რაღაც ორ სტრიქონამდე დაკავს. და მე როდესაც ამას ვკითხულობ, თქვათ, წერლისთვის ეს შეიძლება აღხდეს ინსპირაცია და რავი, ორ წკარეთზე დაწერო რომანი, მთელი რომანი მოყვე იმაზე, რაც ვიღაცამ ორ სტრიქონში ჩაატია, ხო? ანუ ესე რომ წარმოვიდგინოთ, არის რაღაც დაზიპული ფაილია რა სინამდვილეში. აი ფოტოგრაფიას რო გადავაგიო, ალბათ გეტყვით ამ თან ჩემთვის მაგალითად ზოგადად ხატრობა, ფოტოგრაფიაც არის ეს, ან მე ნახავს ვუყურებ, ჩემთვის ეს არის დაზიპული ინფორმაცია. რომელსაც ვშლი და დეკოდირებას ვახდენ იმის მიხედვით, მე ვინ ვარ, რა ცხოვრობ, მიცხოვრია, რა ბაგაჟი მაქვს, ხო? მუსიკაც ესეა. ანუ თქვენ მუსიკას უსმენთ. მუსიკა კარნახობს, რას კარნახობს, ხო? კარნახობს ემოციას, ანუ ემოციურ განწყობას, თქვათ. რაღაც არის სევდიანი, თუ თვარის სონატა უფრო სევდიანია, თქვათ, ხო? მაგრამ ეს ხო აბსოლუტურად სხვადასხვა წარმოსახვებს აღძრავს. თქვენ ვერ იპოვით ორ ერთნაირ ადამიანს. როგორც ორ ერთნაირ ადამიანს ვერ იპოვით, ისე ვერ იპოვით ამ მუსიკის ორ ერთნაირ ზუსტად იდენტურ აღქმას. იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება რაღაც ერთმანეთს გავუზიაროთ, რომ აი მე ძალიან დავსევდიანდი, მე გამახსენდა რაღაცა.
მე როგორ მოკვდა და რაღაცა ბებე ანში გავყვეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში მივალთ იქ, რომ თქვენისევდა და ჩემისევდა განსხვავდება. ან სხვადასხვანაირად იმას ვქენით, ხო? შეიძლება არსებობდეს მანიაკები, ხო არსებობენ, რომლებიც კლასიკას უსმენენ, მე სკოავენ. აა მაგალითად არსებობს ცნობილი ფაქტი ჰიტლერის შესახებ, რომ რაც 10000 კაცის დახურეტას მოაწერა რაღაც კლასიკური მუსიკის ფონზე, მექანიკური პორტოხალი. კი ბატონო, ანუ აქაც კი არსებობს უამრავი, მიუხედავად იმისა, რომ მუსიკა რაღაც ემოციას გაძლევს და თითქოს ამ ემოციის მიღმა რაღაც სხვა რაღაცის წარმოდგენა შეუძლებელია, რაუ სხვადასხვა ადამიანები სხვადასხვანაირად აღიქვამენ. მაგალითად, რაუ შეიძლება ვიღაცა გულაობს რედიოჰედის ძალიან დეპრესიულ მუსიკაზე, უსმენს და კარხასიაძე დგება, რატო? წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ არსებობენ ესეთი, ანუ ხელოვნება უნდა იძლეოს ამის შესაძლებლობას. როგორც კი ხელოვნება ამის შესაძლებლობას არ იძლევა, ის ხდება цариელი. цариელი არა იმიტომ, რომ ავტორმა შინაარსები არ ჩადო შიგნით. პირიქით, შეიძლება ძალიან ბევრი იფიქრა ამ შინაარსზე, მაგრამ შეიძლება იმდენი იფიქრა, რომ შიგნით არ დატოვა ამის სივრცე, არ დატოვა ამის შესაძლებლობა. და როდის შეიძლება მოკლა საკუთარი ხელოვნება, ხო? მაგალითად, როცა მე ყოველთვის გავურბივარ ხოლმე კითხავს, როცა ადამიანები მეკითხებიან, რა ვიგულისხმე ამაში. რატო? იმიტომ, რომ ავტორის განმარტება მომენტალურად კლავს ინტერპრეტაციის შესაძლებლობას და თუ შენ ყველა შენი ნათქვამი მოკალი თავშივე, ანუ ინტერპრეტაციები თუ მოკალი, ეს ვეღარასოდეს ვეღარ იცოცხლებს, იმიტომ რომ ავი ვიღაცა რაღაცას ითქვის, რომ მე ესე გავიგე, ვიღაცა მოვა და აფარს, ოფ, კაი კაცო, აგერ ავტორმა თქვა ეს, ხო? ანუ ჩვენ რო ვიცოდეთ ახლა შოთას მოსაზრებები ყველაფერზე, რაც დაწერა და განმარტებები და კომენტარები, ეს ხსკავს, ანუ ვეღარ იქნებოდა ცოცხალი, იმიტომ რომ სხვა კომენტატორებს აღარ დარჩებოდა ცივრცე, ხო? და ანუ გამოვაცლიდით ამის შესაძლებლობას. ამიტომ სამი რამე არის მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამბის თხრობაზე ხელოვნების ჭრილში. ეს არის ჩვენი განზრახვა, რომ ეს იყოს ხელოვნება, ეს არის კონტექსტი, რომელშიც ჩვენ ვათავსებთ მას როგორც ხელოვნებას და მესამე ინტერპრეტაციის ველი, რომელსაც ან ეგ უკვე ნიჭიერებაზე დამოკიდებული, ან ვახერხებთ, ან ვერ ვახერხებთ. მე კიდევ არსებობს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. როდესაც ჩვენ ვირჩევთ რაიმე მატარებელს, ხო? მაგალითად, ჩვენ ვირჩევთ ენას ამბების მოსათხრობად. Ну, თქვათ, გადავწვიტე, რომ მე ვიყო მწერალი. პირობითად ვამბობ. Цо უცნაური გადაწყვეტილებაა ეგრე, მაგრამ აიც. მე ჩემი ინსტრუმენტი აქ რა არის, ხო? ენა. ეხლა მოდი ესე შევხედოთ. ენა თუ არის, ხო, ვერ დაწერ ერთის მხრივ, ვერ დაწერ რა. მაგრამ მეორე მხარეა, თუ ენა იცი, ეს გაძლევს იმის გარანტიას, რომ შენ რამეს დაწერ საერთოდ. ანუ ხელოვნებას აქვს კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი განზომილება, რომელსაც შეიძლება ბევრი სხვა საკამათო ტერმინი დავარქვათ, რა. ეს შეიძლება უწოდოთ ამათ ნიჭი, რაც ღმერთის ჩუქარი, ბლა ბლა ბლა, მაგრამ სინამდვილეში რაც არ ისწავლება. აი მაგალითად, დღეს თქვენ შეიძლება უფრო მეტი იცით სამყაროზეც, ენაზეც, ლიტერატურაზეც, ვიდრე იცოდა შოთა რუსთაველმა. და რა თქმა უნდა მეტი იცით უბრალოდ იმიტომ, რომ რავი, თქვენ 21 საუკუნეში ცხოვრობთ, თქვენ გაქვთ ინტერნეტი, თქვენ დადიხართ სკოლაში, რავი, გრამატიკა იცით ელემენტარულად, გაცილებით უკეთ, ენა არის ვაფშე სხვაგან განვითარებული და რა თქმა უნდა თქვენ ანუ რა თქმა უნდა ცოდნის თვალსაზრისით თქვენ გაცილებით მეტი რამე იცით. მაგრამ ეს ხო ნიშნავს იმას, რომ ეფესტაოსანს დაწერთ? ანუ ზუსტად ეგ არის ხოლმე მეორე არტისტისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საფრთხე, მოდი ესე ვთქვათ. იმიტომ რომ როდესაც შენ იწખებ რაღაც მიმართულებით სვას და ირჩევ ამ საკომუნიკაციო არხს, ვთქვათ, ეს იყოს შენთვის ძალიან ცუდი ახლა რაც ვთქვი, საკომუნიკაციო არხი არ ოდნავადაც არ გამოხატავს იმას, რაც არის ხელოვნება, ხო? მაგრამ ნუ რაღაცამდე რომ გასაგებამდე რომ მივიყვანოთ, ხო, ვთქვათ, აი ირჩიე რომ შენ ლიტერატურა არის შენი ფორმა თქმის. რა თქმა უნდა, შენ გინჩნდება სურვილი, რომ როგორც პროფესიონალი ამაში გაერკვე, თქვა და ენას კარგად ფლობდე და რაღაც გრამატიკული წესები იცოდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ არ არსებობს გარანტია, რომელსაც მოგცემთ რამე რაიმე ტიპის ცოდნა. თქვენ დადიხართ რაღაც თქვენ გამოცდილებაზე, ამიტომ დავიწყე ლექციაც ამით, რომ მე არ ვარ აკადემიური სფეროს წარმომადგენელი, რასაც მე გელაპარაკებით, ყველაფერი არის გამომდინარე იქიდან, რაც მე მიკეთებია, რასაც მე დავკვირვები ვარ საკუთარ თავზე თუ სხვებზე, ხო? ხელურა ზოგადად ეგეთი სფეროა რა, ყველაფერი მოსულა. წესი არის ის, რომ ყველაფერი მოსულა სინამდვილეში, თუ აი ამ დანარჩენ რაღაცებს სწორად აკეთებ. თან ჩვენ შეგვიძლია ამის კონტექსტში მოთავსება. ნებისმიერი აი მაგალითს გეტყვით რა. თქვათ
დაწერეთ ჟურნალისტმა დაწერა არასწორი ქართულით. ეს ჟურნალისტი მოექცევა კრიტიკის ობიექტში, ხო? კრიტიკის ობიექტი გახდება. Და ჩვენ შეიძლება არ მოგვეწონოს ეგეთი სტატია, არ და მეიცა იქინე ახანე, შეიძლება სტატიაში გავაღიზიანოს. მე არ მაღიზიანებს ზოგადად თვლილო ძალიან ფაშისტური დამოკიდებულება ეგ და სამარცხვინო რაც გვაქვს ქართველებს უთხურობების მიმართ. მაგრამ და გადავწიოთ ისე რა, ბუნებრივად შეიძლება ეს არ მოგეწონოს. მაგრამ რავი, როცა ავტორთან გაქვს საქმე, ეს შეიძლება იყოს გამართლებული, ხო? ანუ ბევრი რაღაც შეიძლება ის იყოს გამართლებული პირიქით. აი თქვენ წარმოიდგინეთ როგორი ტიპის სამუშაოს ასრულებს ხო მწერალი? მაგალითად თქვენ გინდათ მომიყვეთ მანქანის ხელოსანზე. და ხო ვილაპარაკეთ ლიტერატურაში დამაჯერებლობას ამ ხელამ მნიშვნელობა აქვს, დამაჯერო. ეხლა ეს რაღაც მანქანის ხელოსანი გამოვიდა, მიყვები რა ამ ხელოსანზე და ლაპარაკობს რაღაცა გაუგებარი მაღალფარდოვანი ენით, რომელთაც ზოგადად არ ლაპარაკობენ მანქანის ხელოსნები. შენ ხო არ დამიჯერებ? ანუ ეს ხო იქნება ყალბი, ეს ხო ტყუილი იქნება. მე გამაღიზიანებს ეს, ანუ შენ მე მატყუე. ან თავში და თუ მე მატყუებ და მე თუ ეს გავიგერო შენ მე მატყუებ თუ მე შენ მე არ შემიყვარე ამ თხრობაში არ დამაჯერე ეს ყველაფერი უკვე ინტერესოა და არასწორია როგორც მე ხო მაგრამ ახაც შეგვიძლია დავატრიალოთ და ვთქვათ რომ თუ შენ კარგი ისტორიას მოიგონებ ეს ხელოსანი ვინ არის საიდან მოვიდა ესე რატო ლაპარაკობს შენ თუ ხაზს გაუსვავ იმას რომ ეს ტიპი ატიპიური ხელოსანია მაშინ ხო შეიძლება რომ ეს გამართლებული იყოს ანუ იმის თქმა მინდა რომ ძალიან რთული არის ხელოვნება ჩაკეტო რაღაც ცოდნის საზღვრებში. მითუმეტეს რომ ესეთ პერსპექტივაში შეხედეთ, ხელოვნებაში ყველაფერი რაც უკვე ვიცით მოცემულ მომენტში, რაც უკვე შექმნილია, ახალ არტისტს სინამდვილეში არაძლევს არაფერს იმ გაგებით რომ მან უნდა იაროს გაუკვალავი გზით, ხო? მან თავისი ექსპერიმენტი უნდა ჩაატაროს, ან თავისი გზა უნდა აღმოაჩინოს, მარტივად რო ვთქვა. ანუ ყველაფერი რაც მოცემულ მომენტში ვიცით, უკვე ძველია. ყველაფერი რაც მოცემულ მომენტში ვიცით როგორც დადგენი წესი, ეს ყველაფერი არის უკვე ხელოვნებისთვის განვლილი გზა, რომელიც ხვალისთვის არაფერს არ მაძლევს, როგორც მინიმუმ თუ ესე ამ ფორმულით თუ ვიმუშავ, თუ არ გადავუხვი, თუ სადღაც არ ვიპოვი და აი სად უნდა გადავუხვიო, რა უნდა ვიპოვო, ჩემი გზა როგორია, ამას ხო ვერავინ ვერ გასწავლის, ეს არის აი აბსოლუტურად ინტუიციის შეგრძნების თემა. ან შემოდნა რაღაცებში გეხმარება რა თქმა უნდა ტექნიკურ ნაწილში, მაგრამ გადავხედე, ამიტომ როცა ვთქვი საფრთხეა ცოდნა არტისტისთვის, ხო? რა გაგებით არის საფრთხე? ან შენ თუ თავში ჩაიჭედე, რომ ესენი მოსულა და ესენი არ მოსულა, ესენი მოსულა და ესენი არ მოსულა, ეს ამა შეიძლება შენ უბრალოდ გაგანადგუროს რა. აი მაგალითად რო ავიღოთ ინსტრუმენტალისტებს შორის რა განსხვავება, ხო? მოამრავი ადამიანები ხარ რომ შეხვიდეთ YouTube-ზე, ჩინელი და იაპონელი ბავშვები უკრავენ, რა ვერ დაეწევა სისტრაფეში ვერაკაცი. შანსი არ არის რომ მაგაზე სტრაფად დაუკრა, მაგრამ მუსიკა ხო სპორტი არ არის? ან ვინ უფრო სტრაფად ირბენს, ანუ მუსიკა არის ბგერა. და სინამდვილეში როცა ჩვენ მუსიკოსებს ვირჩევთ, თქვათ, აი რატო არის კეი ჯარეტი მაგალი პიანისტი, თქვათ. იმიტომ არის ძალიან მაგარი, რომ კეი ჯარეტს თუ მოუსმენ და მე სადმე შენთვის უცნობ კომპოზიციას გაიგებ, სადაც კეი ჯარეტი უკრავს. შენ იცნობ, რომ ის კეი ჯარეტი. აი გარი, ეგ არის და ეგ ხო არის სწავლე, მაგას ვერავინ ვერ გასწავლის. შანსი არა რომ ვინმე მე გასწავლოს. და იგივე არის ლიტერატურაშიდან, ყველა მწერალს აქვს თავისი დამოკიდებულება ენასთან, თავისი შეგრძნება და ამას ვერავინ ვერ გასწავლის. ეს ან გაქვს ან არ გაქვს. შეიძლება თუ არა გამომუშავება, არ ვიცი. მე მგონია რომ შეიძლება. უბრალოდ მგონია რომ ამას იმდენად ბევრი დრო სჭირდება რომ ამის დაგეგმვა არის უბრალოდ შეუძლებელი, რომ თუ არ გაქვს, თქვა რომ ეხა მე ამას დავგეგმავ და ვისწავლე, სადღაც განვივითარებ. არ მჯერა ამის რომ ეს რეალურად შესაძლებელია. თეორიულად შეიძლება დავუშვათ რომ ეს შეიძლება იყოს შესაძლებელი. და ბოლოს რაც შეეხება პერსონაჟებს. და იგივე საკუთარ თავს, როცა საკუთარი თავიდან ვქმნით, ხო, პერსონაჟს. და მოვყევით რატო არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენი თავი გამოვიგონოთ, ასე ვთქვათ რა. ან ჩვენი თავის შესახებ, როგორც კი შენი თავის შესახებ რაღაც ამბავს, ყვები. სინამდვილეში შენ იგონებ ახალ შენ თავს, რაღაცნაირ შენ თავს, რაღაცები მალავ, რაღაცები ზედაპირზე ამოგაქვს და სხვა ადამიანებს აჩეჩებ, რომ მე ვარ ესეთი. თუმცა შენში ხო არსებობს უამრავი განზომილება. ზოგადად ადამიანი არის ესეთი არსება, რომ ფრთხილი არ არის. ადამიანს აქვს უამრავი გრადაცია. შეიძლება შენ იყო აი უბრალოდ რომ დავაკვირდეთ რანაირი ადამიანები არსებობდნენ, ხო, კაცობრიობის ისტორიაში. ერთ მხარეს შეიძლება დავაყენოთ თქვა ქრისტე და მეორე მხარეს ჰიტლერი.
პირობითად რა ვიყოთ. ამ შუაში ხო რამ ხელა სივრცე არის რაღაც, რაღაც აბსოლუტური სიკეთე, აბსოლუტური ბოროტება. ამ შორის არის რაღაც უამრავი რამ. ეგ სინამდვილეში ჩვენ ხო ესეთი არსებები ვართ. ან სინამდვილეში ეს ყველაფერი ხო ჩვენში, ანუ ჰიტლერიც ჩვენში ცხოვრობს, ქრისტეც ჩვენში ცხოვრობს, აუ ყველაფერი ჩვენში ცხოვრობს და ჩვენ ვირჩევთ უბრალოდ რაღაცებს, ზოგჯერ ინსტინქტურად, ზოგჯერ გაოცნობიერებლად, ზოგჯერ გაოცნობიერებლად და ზუსტად აქედან გამომდინარეობს ჩვენი შესაძლებლობა, რომ ჩვენ თავზე რა მოუყვეთ არა სრული სიმართლე, რომელიც შეიძლება ჩვენ თონაც არ ვიცოდეთ, იმიტომ რომ არავინ არ იცნობს საკუთარ თავს მასეთ სიღრმემდე, როგორც წესი, ძალიან ძნელია რომ შენ თავი მასეთ სიღრმემდე გაიცნო, რომ თავი დადო, რომ აი რო იციან ხოლმე, მე რო ეს დამმართნო და მე ამას მოვიქცეოდი, ეხო სინამდვილეში ვაფშე არავინ არ ვიცით. რეალური სიტუაციაში ერთი არის შენ ტვინში რა რაღაცას რო აგებ, რომ მე ესეთი ტიპი ვარ და ესე ვიქცე, მაგრამ მეორე არის რეალობის წინას რეალობას რო ეჯახები, რეალობაში რო ხდება და აქ რო უნდა მიიღო გადაწყვეტილება და აი მაინც არავინ არ ვიცით, როგორ ვიქცევით, მაგრამ თავიდან პერსონაჟის შექმნა და ვთქვათ, რაც გამოგონილი პერსონაჟის შექმნა ზუსტად ერთნაირი პროცესია. შეიძლება ემოციურად განსხვავდება, მაგრამ ერთნაირი პროცესია და რა არის მნიშვნელოვანი, ხო თუ შენ გააცვეთ რომ რაღაც როლი ითამაშო, შენ უნდა ორი რაღაც უნდა იცოდე ზუსტად, რომ შენ შეგიძლია ეს როლი ითამაშო ბოლომდე ყველა სიტუაციაში და შეგიძლია რომ ეს ტვირთი ატარო, იმიტომ რომ ეს ძალიან რთულია და ტვირთია, რეალურად დამღლელია და მეორე რომ შენ შეგიძლია იცნობდე შენი თავის ამ ვერსიას ბევრ სხვადასხვა სიტუაციაში, რომ არ ამოვარდე და პერსონაჟის შექმნაც ესე ხდება და ბრენდის შექმნაც ესე ხდება და ზოგადად ყველგან სადაც რაღაცა პერსონაჟის შექმნაზე მიდგება ლაპარაკი, ერთნაირია ეს ტექნიკა რა, ხო კონკრეტულად. მაგალითად პერსონაჟის გამოგონების დროს მიუხედავად იმისა, ნაწარმოებში ამას წერ თუ არ წერ, შენ უნდა იცოდე რა საიდან მოვიდა აქამდე, რაც როგორ გამოიყურება, იმიტომ რომ ფიზიკურობა მნიშვნელოვანია, ხო? შეიძლება მე რაღაც შრამი მქონდეს, რომელიც გამოც მქონდეს კომპლექსი და ეს კომპლექსი მე გარკვეულ სიტუაციებში სხვადასხვა რაღაცეებს მაკეთებინებდეს, ხო? მნიშვნელოვანია იცოდე რა არის, როგორია შენი სამყარო, შენი იდეალური მოდელი, ვთქვათ. რა არის შენი იდეალური, შენი პერსონაჟის იდეალური მოდელი? რაზე ოცნებობს, რას წყინს, რას ძულს, რა აღიზიანებს, ალერგიულია თუ არა? ანუ უამრავი დეტალი, რაც უფრო მეტი დეტალი იცით პერსონაჟ შესახებ, ეს პერსონაჟი მით უფრო ცოცხალი. მიუხედავად იმისა, ამ დეტალებს წერთ თუ არ წერთ, იგივე არის საკუთარ თავზეც, თქვათ, ხო? ანუ რაც უფრო მეტი ვერსია იცი შენი თავის, ან მეტი რაღაც იცი შენი თავის შესახებ, მეტად გააზრებული, რა გზა გამოიარე აქამდე, რა ტიპი ხარ, რას რატო აკეთებ, ხო? მეტი შანსი გაქვს, რომ იყოს შენი თავის შესახებ გარესამყაროსთვის მიწილი ეს ვერსია დამაჯერებელი. ეგ არის მნიშვნელოვანი, რომ გვახსოვდეს, რომ როდესაც ამ რაღაცებს გააზრებულად ვაკეთებთ, როდესაც გააზრებულად ვქმნით რაღაც პერსონაჟს, ბრენდს, რაღაც საკუთარი თავის შესახებ ინფორმაციას ვიძლევით, ხო, აი დეტალებამდე უნდა წარმოვიდგინოთ ჩვენი თავიც, პერსონაჟიც, ბრენდიც, რას გააკეთებს, როგორ გააკეთებს. საერთოდ თუ დააკვირდებით ხა თანამედროვე სამყაროში, საერთოდ არ არის პრობლემა ის, რომ რაღაცა მოიგონო მკვირალა სახელი, რაღაცა კარგი ლოგო დაახატინო. ტექნიკის დონეზე ესეთი უამრავი ადამიანი არსებობს, ხო, ვისაც შეიძლება შეუკვეთო ლოგო და ძალიან მაგარი, აუცილებელი არის, რომ ენდი ვორჰოლი ორი მოძებნო მაინც და მაინც, რომ ეფექტური ლოგო მიიღო. მაგრამ უამრავი ბრენდი იქნება და იკარგება, კვდება და კოტრდება, ხო? რატო? იმიტომ რომ თავარი ეგ კი არ არის, როგორ შეფუთავ და აი ჩემი გამოცდილებით გეტყვით, მე რაც მიმუშავია, თითქმის ყველა ადამიანი მოდის არასწორი დავალებით ამ დროს რა. ანუ ყველას უნდა რომ გადა საკრა წინასწარი წარმოდგენა, რომ აი მე მე სახელი მომწონს და არანაირი ლოგიკა ამის უკან არ დგას. და სინამდვილეში ხო კვდრატ ჩობილი ბრენდი, ანუ შენ პირველ რიგში უნდა შექმნა ისტორია, უნდა მოიგონო შენი ამბავი, შენი ბრენდის ამბავი. ამის მერე გადახვიდე იმაზე, როგორი ლოგო ქონდეს, როგორი ის ქონდეს, რა ქვია, ფერი რა ქონდეს, რაღაც რამდენი წლის შეიძლება იყოს და ასე შემდეგ, რა სტილს როგორს აირჩევს, ენა როგორი ექნება, ხო? ანუ ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია, ყველაფერი ეს არის განმაპირობებელი იმისა, თუ რამდენად ცოცხალი იქნება, რასაც გმნი. მაგრამ ამ ყველაფერს უნდა ქონდეს რაღაც ახსნა, რაღაც ლოგიკა, რაღაცაში უნდა იჯდეს. ყველაზე არასწორი არის ხოლმე უკუღმა ფიქრი. ყველაზე არასწორი არის და ყველაზე გავრცელებული, როდესაც
ადამიანები ფიქრობენ, რაც მე რა მომწონს და რა მინდა, ანუ აი საერთოდ არა ამ მნიშვნელოვანი შე რა მოგწონს და შე რა გინდა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია შე რა არის შენი ამბავი და მე ამ ამბავს რა ესადაგება უფრო ზუსტად, ხო? ხო, ძალიან აღარ გადაგალოთ, აკავჩერდეთ, თუ კითხვები გაქვთ, შეგიძლიათ რომ კითხოთ და მეც შევეცდები რომ გიპასუხოთ.